იტოგში როგორ ახდება Toyota მესამე თაობაზე მეტკების გასწორება. გასწავლით ილოძია. აგერ ორი ცალი ინთეიქზე, ინთეიქის რასპრედვალზე ცეფი, რომელიც სტაფილოსებრად არის, უნდა მოვაქციოთ აი ამ ზოლზე, შუაში. ოღონდ აი ეს პატარა წერტილი, რომელიც აქა ჩანს, აი ეს, აი აქ. მეორე გამშვები. უნდა დავსვათ, აი ესეთი ლურჯი კრასკა აქვს მეტკა და ხაზი. მაგ ხაზზე უნდა იჯდეს მეორე სტაფილოსფერი გაკრასკული ეს ცეპის კბილი. და ქვემოთ უნდა იჯდეს აი ასე ღერძზე, სადაც აქვს მეტკა წერტილი, უნდა იყოს ქვედა გაკრასკული მაგ წერტილის შუაში. ეს არის მესამე თაობა Toyota Prius-ის მეტკებზე მოყვანა.